პროცედურა ვიცი ხუთიანზე, მაგრამ ექსპერტი ვერ მოვიდა 10 საათი რა ვქნა? აუცილებელია. რა სიტუაციაა და რას ვთქვათ რა ადგილზე გარდაიცვალა 2 საათზე, 2 საათის მერე აი ესე ველოდებით. არა, რა და რას ამბობენ, რატომ? ნუ შემთხვევაზე არიან გასულები გვეუბნებიან. ანუ რამდენიმე საათია ელოდებით რომ გვამი გადაასვენოთ? 2 საათიდან. ანუ კონკრეტულად მიზეზს რას გეუბნებიან, ვის ველოდებითო? ექსპერტს ელოდებიან. და ექსპერტი შემთხვევაზე ყოფილა გასული თურმე. და ქვემო ქართლში ყოფილა თურმე ერთი ექსპერტი. ერთი ექსპერტი არის და იმ ექსპერტს ელოდებით თუ? კომენტარს არ ვაკეთებ. ანუ რატო არ ძლევთ საშუალებას ნათესავებს რომ გვამი გადაიტანონ, რო გითხრათ, უბრალოდ მიზეზი რა არის, რატო არ ვიძლევთ ინტერვიუს ჩემო კარგო რა. რატო არ ატანებენ გვამს, რა ინფორმაცია გაქვთ ანუ? ექსპერტს ელოდებიან, რა ვიცი. და რამდენი ხანია რაც ვთქვათ ექსპერტი? 5 საათია უკვე რაც მიცვალებული. მიცვალებულზე რო გითხრათ, აი ადგილზე გარდაიცვალა, რა მოვიდა? აი მე მაშინ ამ მაგ მომენტში არ ვიყავი მე. მაგრამ ვინც იყო მოსმენები ორის ნახევარზე მომხდარა ეგ ამბავი. და ორის ნახევრიდან ამ დრომდე ამ დრომდე არის აი ესე. უყურადღებოდ. ეს უკაცრავად რატომ მოხდა დაგვიანება? და რეალურად მიზეზი რა იყო დაგვიანების?